დუშეთში საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებისა და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მონაწილეობით მრგვალი მაგიდა გაიმართა. შეხვედრის მონაწილეებს ორგანიზაციების წარმომადგენლებმა ამომრჩეველთა სიების ფორმირების, ასევე პოლიტიკური გაერთიანების შესახებ საქართველოს ორგანულ კანონში განხორციელებულ თლიცვლილებების შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. შეხვედრაზე განიხილეს თუ როგორ უნდა მოხდეს მედიის მიერ წინასაარჩევნო კამპანიის გაშუქება. ღონისძიებას ადგილობრივი არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. წარმოვადგინეთ ჩვენი რეკომენდაციები, რომლებიც ვფიქრობთ, რომ გააუმჯობესებს საარჩევნო გარემოს და აღნიშნული რეკომენდაციები ეხება შემდეგ მნიშვნელოვან თემებს, როგორიც არის ამომრჩეველთა ერთიანი სია, ადმინისტრაციული რესურსი, პოლიტიკური პარტიების დაფინანსება და მედია წინასაარჩევნო პერიოდში. შეხვედრას ვთვლი, რომ საჭირო იყო, იმიტომ რომ ნამდვილად ეს მოცემული რეკომენდაციები ამცირებს რისკს იმისას, რომ წინასაარჩევნო კამპანია ისევ ისეთი სიმახინჯეებით არ წარიმართოს, როგორც აქამდე.